შეს იდეას. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ერთ-ერთი შეცდომა. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ იქნება არასრული თანხმობა მთელი პოლიტიკური სპექტრის, არამედ იმ ძალების, ვისაც მიაჩნია, რომ სისტემური ცვლილება მართლაც ვადაზე ადრე უნდა განხორციელდეს, საჭიროა უბრალოდ ამ ძალების გაერთიანება და მოთხოვნის სწორად აყენება. Რთულია ეს თემა. მე მესმის, რომ ეხლა განსაკუთრებით დინამიკა ისეთია, რომ ნიჰილიზმი უფრო და უფრო ძლავდება, მაგრამ ქართული პოლიტიკური ცხოვრება მართლაც კარდიოგრამას გავს ძალიან კარგად. ამ დაღმასვლას აუცილებლად აღმასვლა მოყვება. მე ვფიქრობ, რომ აი, როცა ახალ შეთავაზებაზე ვლაპარაკობ, უნდა გადახალისდეს მათ შორის პოლიტიკური სპექტრი. მე ვფიქრობ, არის მოთხოვნა, არა მარტო დღეს, იყო გუშინაც, გუშინ წინაც, რომ ახალი ენერგიით შევისოს ქართული პოლიტიკური სპექტრი. ახალი სახეები, ახალგაზრდები წამოვიდნენ, მათ შორის სხვადასხვა სფეროდან იურისტები, ეკონომისტები, ისტორიკოსები, სხვა შორის ჟურნალისტები ძალიან აქტიურად ერთვებიან პოლიტიკაში და ასე შემდეგ. ანუ მე ვფიქრობ, რომ ახალი ენერგია შემოსატანი ქართულ პოლიტიკაში და მე ვფიქრობ, რომ შემოდგომისთვის ეს სიახლეები უნდა შესთავაზოს პოლიტიკურმა სპექტრმა საზოგადოებას. იგივე კონფიგურაციით, როგორადაც არ უნდა გადავაწყოთ ჩვენ ეს კონფიგურაცია და რა ტიპის გადაჯგუფებაც არ უნდა მოხდეს, ის შედეგობრივად იგივეს მოგვცემს, ამიტომ შინაარსობრივად სხვა რამე არის შესათავაზებელი ახალი კონფიგურაცია. მე ახალ კონფიგურაციაში არ გულისხმობ, როგორ დაჯგუფებიან პოლიტიკური ლიდერები. ტრიუმვირატი იქნება, ოთხეული იქნება, ხუთეული იქნება. მე გულისხმობ იმას, რომ ახალი ენერგია უნდა შემოვიდეს პოლიტიკაში. ჩვენთან სოზარ სუბარს მე ვესაუბრები და უფლებადაცვის სფეროში მე მიმაჩნია, რომ ჩვენი თანამშრომლობა ორგანული იქნება, ანუ თვისობრივად ახლოს იქნება, რამდენადაც მისი სფერო და ჩემი საქმიანობის მთავარი სფეროც ერთი და იგივეა. ამიტომ ამ მხრივ მე მას ვხედავ, როგორც თანამოაზრეს, რაც შეეხება პოლიტიკურ სპექტში, ან პოლიტიკურ ორბიტაზე, ალბათ მანაც და მეც უნდა მივიღოთ ჯერ გადაწყვეტილება საბოლოოდ, რა ტიპის ახალ ფორმას, ახალი სახეები, რა თქმა უნდა, ახალი. ვერ გეტყვით დღეს სახელს და გვარს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პროცესი, რომელიც ამ ზაფხულის პერიოდში უნდა დასრულდეს, იმით რომ რამდენიმე შემოდგომაზე მექნება ამ საკითხზე საბოლოო პოზიცია, პასუხიც და კონკრეტული. მე კეთი გულწრფელად გითხრა, საერთოდ სეზონურად პოლიტიკის დაგეგმის წინააღმდეგი ვარ და ერთ-ერთი ის ადამიანი ვარ, ვინც მუდმივად ვაპროტესტებ ამას, მაგრამ როდესაც ყველა მიხსნიდა იმას, რომ ეს ზაფხული განსაკუთრებით უპერსპექტივოა, თუნდაც იმიტომ, რომ მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყო და მთელი საქართველო ამაზეა გადართული და ასე შემდეგ, მე არც ამის არმჯერ გულწრფელად გითხრა, იმიტომ რომ ის საზოგადოების ის ნაწილი, ვინც კრიტიკულად არის განწყობილი და მზად არის ცვლილებებში, ზაფხულშიც აქტიურია და შემოდგომაზეც, მაგრამ რაღაც ის ტრადიცია იქცა საქართველოში სეზონურად პოლიტიკური პროცესების დაწყება და როგორც წესი, ალბათ, მე ყოველ შემთხვევაში ზაფხულში ვაპირებ ძალიან აქტიურად ზუსტად ამ თემებზე მუშაობას, იმისთვის, რომ შემოდგომაზე, როცა კიდევ ერთხელ დამიძახებთ აქ და მკითხავთ უკვე მესამედ ამ საკითხს, უკვე კონკრეტულად გითხრათ და მექნება პასუხი, რას ვაპირებ და რა გადაწყვეტილება მივიღე. ეს გადაწყვეტილება ნამდვილად მექნება მიღებული. ეხა ძალიან გავბრაზდი ხელახლა. ჯერ მაშინ გავბრაზდი, რომ მოვისმენ და ეხა მეორედ გავბრაზდი. ეს იყო ძალიან არადიპლომატიური გამონათქვამი, რომელიც წამოსდა მას აშკარად, იმიტომ რომ მეორე წინადადება მოაყოლა შემარბილებელი ერთგვარი კომპენსირება გაუკეთა იმ ფრაზას, რომელიც იყო ძალიან არაკორექტულად ნათქვამი, თქვა მერე, რომ მე პატივსემ ის პოზიციას. მე მიმეჩნია, რომ ეს იყო მისი როგორც დიპლომატის, ის ჯერ კიდევ ამ როლში რჩება ქართულ პოლიტიკაში, არასწორი გამონათქვამი, იმიტომ რომ სწორედაც მან არ უნდა მისცეს თავისუფლება თქვას ესეთი რამ. მე ისევ როგორც ნებისმიერ თქვენთაგანს
შეუძლია შეაფასოს პოლიტიკური პროცესი იყო თუ არა წარმატებული ან არ იყო. Და ესეთი გაუგებარი და არაკორექტული გამონათქვა მას არ ეპატიება. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თვითონაც იუხერხულებდა აუცილებლად ამ ფრაზის დასრულების შემდეგ, მით უფრო მე ნამდვილად შემიძლია შევაფასო ის პროცესი და ეს შეხვედრა უშიშროების საბჭოს ფორმატში ბატონ მერაბიშვილთან ერთად. Იყო თუ არა წარმატებული და ნამდვილად შემიძლია ამაზე ძალიან დასაბუთებულად ვისაუბრო, ასე რომ ესე საუბარი მე ვფიქრობ ძალიან არ უხდება მას, როგორც უალტერნატივო ოპოზიციურ ლიდერს და ამას ალბათ თვითონაც გაიაზრებდა. მართლაც მიმაჩნია, რომ ის იყო შეცდომა. Იმ ტიპის ფორმატში მონაწილეობდა და თუ შეცდომა არ იყო და იყო წარმატებული, მე მასში რამდენიმე ლოგიკური კითხვა დავსვი, რომელზეც პასუხი ვერ მივიღე. რატომ არ გააგრძელა მან ეს შეხვედრები? შემდეგ გითხვა, რომ პოლიტიკური ნება რამდენიმე ადამიანის უკაცრავად რას ნიშნავს? წარმატების განსაზღვრული რამდენიმე ადამიანის განთავისუფლება არ არის, როდესაც უფრო მეტი ადამიანი გაჩნდა იმ სიაში. Და სწორედ ეს თქვი საჩვენებლად, რომ რამდენიმე ლიდერი მივიდა უშიშროების საბჭოს ფორმატში სამუშაოდ და განთავისუფლეს რამდენიმე ადამიანი, თუ არ ვცდები 10-მდე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს იყო პროცესი წარმატებული, იმიტომ რომ რამდენიმე დღეში მოყვა იმას დაპატიმრებები ცნობილი და ის სია გაიზარდა. Და როდესაც ასევე ირაკლი ალასანიამ თქვა, რომ პოლიტიკური ნება დაკარგა ხელისუფლებამ, შემდეგ ამ დიალოგის გაგრძელებისთვის, უბრალოდ ამას ვამბობ, რომ ის იყო საჩვენებელი ნაბიჯი და რეალურად განწყობა იმისა, რომ პოლიტპატიმრების განთავისუფლების პროცესი დაწყებულიყო, არ არსებობდა ეს განწყობა და ეს იყო იმიტაცია, ისევე როგორც სააკაშვილს შეუქმნეს იმიტაცია, როგორც დემოკრატიის სახეს და დემოკრატიული ღირებულებების გამტარებელს ქვეყანაში, როდესაც არჩევნების შემდეგ ისეთი განცხადებები გააკეთეს და შეფასებები, როგორც გააკეთეს საფრანგეთში, როდესაც სააკაშვილი თავს იწონებდა, რომ დემოკრატიის მაჩვენებელი იყო ადგილობრივი არჩევნები და მეორე ადგილზე გასულმა პოლიტიკურმა გუნდმა მიულოცა მას და თუ აღიარა ეს არჩევნები და ასე შემდეგ, როდესაც მას ეს როგორც არგუმენტი ისე მოყავს. ბუნებრივია, ეს იწვევს პროტესტს ჩემშიც და ბევრი ადამიანშიც, რომელსაც მიაჩნია, რომ არც ეს არჩევნები არ იყო სამართლიანი. რა თქმა უნდა, ვთვლი, მიმაჩნია, რომ ეს იყო შეცდომა, არასწორი სტრატეგია, რომელიც იყო არჩეული წინა საარჩევნო კამპანიის დროს. ზოგადად კამპანია არ მეჩვენებოდა, რომ იყო ადეკვატური და არა მარტო მე არ მეჩვენებოდა, სხვებსაც არ ეჩვენებოდათ. ამავე დროს მე ვფიქრობ, იყო დიდი სტრატეგიული შეცდომა, როდესაც უბრალოდ ტაქტიკური შეცდომა, როდესაც საარჩევნო კამპანიის დროს სოლიდარობას არ უცხადებ შენი მონაწილეობით ამ ტიპის ღონისძიებებს, რომელიც იმართებოდა. ეს იყო რა თქმა უნდა შეცდომა, ეს აისახა კიდევაც შედეგებში. ასევე შეცდომათ მიმაჩნია ის, რომ არ შეიძლება რა წონის პოლიტიკური ფიგურაც არ უნდა შემოდიოდეს ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში, მისი შემოსვლის თარიღიდან იწყებდეს პოლიტიკური ცხოვრების და ისტორიის ათვლას. ესეთი სააკაშვილს ჭირს უკვე, როცა 2003 წელს მიიჩნევს, რომ დაიწყო ქართული საქართველოს ისტორია. მაგრამ ეხა იგივე მტკიცება, რასაც მაგალითად ირაკლი აკეთებს, რომ პირველად მიიღო არჩევნებში მონაწილეობა, ამიტომ ამ მონაწილეობიდან ხდება ათვლა, რომ მოდი ეხლა დავიწყოთ საარჩევნო კოდექსზე მუშაობა, მოდი ეხლა ვიფიქროთ თქვათ იმ ნაბიჯების გადადგმაზე, რომელიც უკვე აპრობირებულია, მოსინჯულია, გავლილია. არ მომეჩნია, რომ ეს სწორია, იმიტომ რომ პოლიტიკოსებს კი არ უნდა ერგებოდეს პოლიტიკური ცხოვრება. პოლიტიკოსები უნდა მოერგონ არსებულ პოლიტიკურ ვითარებას და უნდა გაითვალისწინო უახლოესი ბოლო 3-4 წლის გამოცდილება და ვითარება, რომელიც განსაზღვრავს თუნდაც იმას, რა იქნება დღეს და ხვალ. ეს არის, მე მგონი, ასევე ერთ-ერთი შეცდომა, იმიტომ რომ პოლიტიკაში არ შეიძლება, ქართულ პოლიტიკაში არ შეიძლება განსაკუთრებით მეტი შემოსვლა. ყველამ უნდა გაითვალისწინოს, რომ ჩვენ ჯერ კიდევ დამეთანხმებით, რომ ცხოვრობთ რაღაცა 2007-2008 წლის პოლიტიკური ცხოვრების დინამიკით, ინერციით და ემოციით და ამის არ გათვალისწინება და ათვლა იქედან, რომ აი დღეს მონაწილეობ ადგილობრივ არჩევნებში და მოდი აი ახლა ამ გადასახედიდან დავიწყებ ყველაფერს თავიდან, შეცდომაა ეს. Уй, ара.